ერთი საჯარო და კერძო სკოლების პედაგოგებს საატესტაციო გამოცდებისთვის მოსამზადებელი ტრენინგი ჩაუტარდათ. საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის ფოთის საქალაქო ორგანიზაციის ინიციატივით მათ სხვადასხვა საგნებში გაიარეს გადამზადების კურსი. მასწავლებლები თბილისიდან ჩამოსულმა მაღალ კვალიფიციურმა სპეციალისტებმა დაატრენინგეს. საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირების ფოთის საქალაქო ორგანიზაცია ორი დღეა პედაგოგებისთვის. Педагогების კვალიფიკაციის ამაღლების მიზნით წინასაა გამოცდოთ ატარებს ტრენინგებს. ამჯერად ტრენინგები ტარდება პროფესიულ უნარებში. გასულ კვირას ჩავატარეთ პირველი მეექვსე კლასის პედაგოგებისთვის ქართულსა და მათემატიკაში. ჩვენ ინტენსიურად ვატარებთ პედაგოგებისთვის ტრენინგებს ყოველწლიურად, არა მარტო წინასაა გამოცდოთ, არამედ საჭიროების ამეფთ უკი რომელიმე პედაგოგს, რომელიმე საგანში სჭირდება გადამზადება. ჩვენ ისევ გეგმავთ ტრენინგების ციკლს, ისევ ვაგრძელებთ პედაგოგების მოთხოვნის ამებრო. პედაგოგთა და მეცნიერების თავისუფალი პროფკავშირი ატარებს პროფესიულ უნარებში ტრენინგს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის პედაგოგებისათვის, რადგანაც უკვე მოახლოებული არის სახლო პერიოდში, როგორც მოგეხსენებათ, ტარდება მასწავლებელთათვის გამოცდები. დიდი სურვილი ჰქონდათ მასწავლებლებს, გვერდში დაუდგა მას ფოთის ფილიალის პროფკავშირის ორგანიზაცია. მემზადებით მასწავლებლები, რათა პროფესიული წინსვლა განვამტკიცოთ, განვავითაროთ და უფრო დახვეწილები ვიყოთ მასწავლებლები და ამისათვის ძალიან დიდი ყურადღება ექცევა ჩვენს დატრენინგებას. ეს აუცილებელი. მე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენი პროფკავშირული ორგანიზაციის ფოთის ორგანიზაციას და მის ხელმძღვანელსაც, ქალბატონ ნილინგას, რომ ასე ხელს გვიწყობს ფოთის მასწავლებლებს, რომ გავაუმჯობესო ჩვენი კარიერული წინსვლა. საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის ფოთის საქალაქო ორგანიზაცია სამი წელია ფუნქციონირებს. მისი ინიციატივით საქართველოს მასშტაბით ტრენინგები სისტემატიურად იმართება.